1672 წელს საქართველოს სამეფო ტახტზე ბაგრატ მეოთხის ვაჟი გიორგი მეორე ადის, რომელსაც ჩვენი ქვეყნის მრავალსაუკუნოვან ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე უმძიმეს პერიოდში მოუწევს მეფობა. ქვეყნის ერთიანობა დარღვეულია რამდენიმე ძლიერი ფეოდალი გამუდმებით მეფის ხელისუფლების წინააღმდეგ იბრძვის და მათ ზურგს ბიზანტია უმაგრებს. თუმცა ყველაზე დიდი განსაცდელი სელჯუკების თვალუწვნელი იმპერიიდან წამოსული ურდუების შემოსევებია. გიორგი მეორე ჩვენა საზოგადოებამ თუ ვიცი ძირითადად ალბათ ის ცნობილი ეპიზოდი, როდესაც ვეჟინის ციხესთან იმყოფებოდა ალყათ და უთქრესო რომ აჯამეთის ტყეში კათოლი მოვიდა და ტაქსზე კარგი სანადიროა მიატოვა ვეჟინის ციხე და წავიდაო, ხო? ეს ფაქტი ნათლაც არის კათლის სკოლებაში აღწერილი, მაგრამ ამ ერთი ეპიზოდთან შეიძლება გიორგი მეორეზე მსჯელობა. საკმაოდ კარგი მეფე იყო. ძალიან რთული მეთაურობაში იწყებს ის მეფობას, ეს არის თურქ-სელჩუკთა ძლიერების პერიოდი. ამას საერთო არეულობა ქვეყნის შიგნით 1073 წელს მას სამფეოდალი აუჯახდა, ვარდან სვანთა ერისთავი, ნიანია ქვაბულიძე და ივანე ლიპარკიძე ბავაში. გიორგი მეორე აჯანყებულ ფეოდალებთან კონფრონტაციას მოერიდა და მოლაპარაკებები დაიწყო. ემატიანე წერს, რომ მეფე მას ძლო სიკეთითა და სიბრძნითა. შედეგად აჯანყებულები დასჯის ნაცვლად ახალი მიწებით ასაჩუქრდნენ და ქვეყანაში დროებით მშვიდობამ დაისადგურა. მიჩნეულია, რომ ეს არის მეფის სისუსტე. ხო, წესით რო აგიჯახტებიან, უნდა მკაცრად გაუსწორდნენ. მაგრამ შეიძლება მეორე მხრივ შევხედოთ ამას, რა ვითარებაა შექმნილი და რა ფონზე გაიზარდა გიორგი მეორე. გიორგი მეორე გაიზარდა მამამისი და ლიპარიტ ბაღვაშის 20-წლიანი ომის ფონზე. მან ძალიან კარგად იცის რა რთულია ქვეყანაში შინა ომი. და ისიც იცის, რომ მამამისმა ლიპარიტს ვერაფერი ვერ დააკლო. ახლა მას სამფეოდალი აუჯახდა. კარსმემდგარი არიან სელჩუკები. ესეთ პირობებში მათ წინააღმდეგ ძალის გამოყენება ეს ნიშნავდა შინა ომის დაწყებას ქვეყანაში ერთი. მეორე ალბათ რეალურად ძალიან გაჭირდებოდა ამ სამფეოდალის დამარცხება და შეიძლება ვთქვათ, რომ გიორგი მეორე ყველაზე ოპტიმალური გამოსავალი მოძებნა რა. სხვათა შორის ვარდან სვანთა ერისთავი და ნიანია ქვაბულიძე ამის მერე მეფის წინააღმდეგ აღარ გამოსულან. ნუ მათ შეიძლება ივანე ლიპარიტიძეს გასაგებია ხა ბაღვაშია და აქ უკვე სხვა დამოკიდებულება იყო. 1073-1074 წლებში სელჯუკებმა საქართველოში რამდენჯერმე ილაშქრეს და ქვეყანას დიდი ზიანი მიაყენეს. თუმცა 1074 წელს სოფელ ფარცხისთან გიორგი მეორისა და კახთა მეფე აღსართანის გაერთიანებულმა ლაშქარმა მრავალი ცხოვანი თურქული ურდო სასტიკად დაამარცხა. ამ დიდი გამარჯვებით ფრთაშეცხმულმა გიორგი მეფემ ერთმანეთის მიყოლებით აიღო ანაკოფია. მრავალი ციხენი კლარჯეთისა, შავშეთისა, ჯავახეთისა, არტაანისა, ციხე ქვეყანა კარისა, სიმაგრანი ვანანდისა და კარდიფორისანი. შეეძლო ამ კაცს გარკვეულ შემთხვევაში სელჩუკთა წინააღმდეგ ბრძოლა და ამას წარმატებითაც ახერხებდა. ქალაქი კარი შემოიერთა და სამხრეთ საქართველოს ტერიტორიები შემოიერთა. ართალია ფორმალურად ეს შემოერთება მოხდა ესე, რომ საქართველოში ჩამოვიდა გრიგოლ ბაკურიანის ძე და ეს ტერიტორიები გადასცა გიორგი მეორეს. დავით აღმაშენებლის ისტორიკოსი ესე წერს, რომ მოვიდა გრიგოლ ბაკურიანის ძე და გადასცა ეს ტერიტორიები. მაგრამ ეს ტერიტორიები სელჩუკებს აქვთ უკვე დაკავებული. ანუ ბიზანტიის იმპერიამ გიორგი მეორეს გადასცა ის, რაც მისი აღარ იყო უკვე და გიორგი მეორეს ბრძოლით მოუწია ამ ტერიტორიების დაკავება. გიორგი მეორემ დაიბრუნა ანაკოფიის ციხე, რომელიც ბიზანტიელებს ჰქონდათ და ბაგრატ მეოთხე ვერ გაათავისუფლა და ისეთ გიორგი მეორემ გაათავისუფლა ის. მაგრამ 1080 წლიდან იწყება უკვე ის რის წინააღმდეგ ბრძოლას გიორგი მეორეს უკვე აღარ შეეძლო. საქართველოს სელჯუკების უზარმაზარი სამეფოდან წამოსული ურდოები შემოესივნენ. მომთაბარე თურქები ანადგურებდნენ ყველაფერს, რაც გზაზე შეხვდებოდათ. მოდიოდნენ ადრიან გაზაფხულზე და ზამთრის დადგომამდე რჩებოდნენ. დაინგრა სოფლები, ქალაქები, ციხესიმაგრეები, განადგურდა ბაღვენახები. დაიღუპა უამრავი ადამიანი, გადარჩენილები კი თავს მაღალმთიან რეგიონებსა და ტყეებს აფარებდნენ. ქვეყანა ეკონომიკური, დემოგრაფიული და პოლიტიკური კატასტროფის წინაშე იდგა. ძალა აღმაცხნავს და ახლა ამხელა სელჩუკთა იმპერიის წინააღმდეგ ბრძოლა პატარა საქართველოს. არ შეეძლო, მითუმეტეს მანასკერტის ბრძოლაში დამარცხების შემდგომ ბიზანტია ფაქტობრივად ამ ბრძოლას გამოეთიშა. სომხური სამეფოები დიდი ხანია უკვე აღარ არსებობენ და სამხრეთ კავკასიაში ერთადერთი ძალა, რომელიც სელჩუკებს უპირისპირდება, არის პატარა საქართველო და ნუ გასაგებია, რომ ახლა ამის ძალა აღარ აქვს. 1080 წლიდან იწყება ეს ცნობილი დიდ თურქობა. როდესაც სელჩუკები ყოველ წელს მოდიან, მარტში მოდიან, გვიან შემოდგომამდე აქ არიან, აღმოსავლეთ და სამხრეთ საქართველოს სპობენ და ანადგურებენ. ეხა აღმოსავლეთ და სამხრეთ საქართველო იყო საქართველოში ეკონომიკურად ყველაზე დაწინაურებული მხარე, ხო? სახნავის ათესი აქ იყო ძირითადად. სელჩუკები მომთაბარეები არიან, არაფერი ეს არ აინტერესებთ, ამიტომ ქვეყანა დგას განადგურების წინაშე. ბრძოლას ვერ ახერხებთ და რა გარჩება? ზავი. 1083 წელს გიორგი მეორე მიდის, მალიქ-შაჰს შეხვდება და ზდებს მასთან ზავს. გიორგი მეორე მშვიდობის სანაცვლოდ ძიმე ხარკის გადახდა იკისრა.
სალჯუკთა სულთანი მალიქ შაჰს წინადადებას დათანხმდა და გიორგი მეორეს ხარკის გადახდის შემთხვევაში თავდაუსხმელობის პირობა მისცა. სხვა საკითხებს სალჯუკებმა პირობა არ შეასრულეს. ჩვენ ხალხს ვიხდებით, სალჯუკთა შემოსვები გრძელდებოდა. აი სწორედ მალიქ შაჰმა გიორგი მეორეს უთხრა, რომ მეშინ გაძევ კახეთერეთს და ჯარიც კი გამოატანა კახეთერეთის დასაკავებლად. ბრუნდება იქიდან გიორგი მეორე და აი გადადის კახეთერეთში და იწყება სწორედ ეს მეშინის ციხის ალყა. ალყა გაგრძელდა. მისი ამ ციხის აგება ესე მარტივი არ იყო. კახეთერეთის მეფე აღსართანმა თავი გადაერჩინა, წავიდა ისიც მალიქ შაჰთან. ისლამი მიიღო და მალიქ შაჰმა დაუმტკიცა მას კახეთერეთი. აი ესეთი რთული ვითარება შეიქმნა. გიორგი მეორე როგორც ჩანს ეს ყველაფერი კარგად შეაფასა და მიხვდა რომ ვეჟინის ციხესთან ბრძოლა ეს ფაქტობრივად არის ქართველების ერთმანეთში ბრძოლა. რომელსაც შედეგი არ მოაქვს, რომელთაც ხარობენ სელჩუკები. და აი ამიტომ იყო რომ შეწყვიტა მან ვეჟინის ციხესთან ბრძოლა და გადავიდა დასავლეთ საქართველოში. ნუ ახლა მე შეიძლება ინადირა კიდეც აჯამეთის ციხეში, მაგრამ მალკის მოხსნის მიზეზი ეს არ იყო ნამდვილად. დიდი თურქობის პარალელურად საქართველოში დიდი მიწის როც მოხდა. ისედაც უმძიმეს მდგომარეობაში მყოფ ქვეყანას სრული განადგურება და მსოფლიო პოლიტიკური რუკიდან სამუდამოდ გაქრობა დაემუქრა. ამანაც რა თქმა უნდა მეფის სახელ და ავტორიტეტი კიდევ უფრო შეამცირა რა. მართალია ხა მიწისძვრა გიორგი მეორის ბრალი არ იყო, მაგრამ ქვეყანაში შეიქმნა ვითარება, როდესაც მეფის ავტორიტეტი აღარ ჰქონდა სავარაუდო. შეიქმნა ვითარება, როდესაც არავის იმედი აღარ ჰქონდა, რომ ამ მეფის ხელმძღვანელობით შეიძლება რაღაცა გააკეთო. და 1099 წელს მიიღეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ტახტზე აიყვანეს მეორე მეფე, დავით მეოთხე, 16 წლის დავითი, მომავალი დავით აღმაშენებელი. მაგრამ საინტერესო ერთია, რომ გიორგი მეორე არ გადაუყენებიათ. რატომაც გავცელებული მოსაზრება, რომ 1099 წელს გიორგი მეორე გადადგა და ის მეფე აღარ არის. ხო, ნუ მეფის გადადგმა ეხა ან ბერად უნდა აგიკვეცოს და წავიდეს, ან თუ გარდაიცვლება რა. გიორგი მეორე მეფეთ რჩება. სავარაუდოდ ის გარდაიცვალა დაახლოებით 1112 წელს. აი მანამდე ის იწოდება მეფეთ.